გიხაროდენ, საყდარო წმიდაო, სვეტო ნათელო და კვართო საღრმთო, ნეტარ არს და სამგზის სანატრელ ხსენებაი და ქებაი სიწმინდისა თქვენისა, გიხაროდენ, სვეტო ბრწყინვალეო და კვართო ცხოველის მყოფელო. თოთხმეტ ოქტომბერს აღესრულება დღესასწაული მაცხოვრის ხელითუქმნელი და განუყოფელი კვართისა. ეს უდიდესი სიწმინდე იმთავიდან საქართველოს სატახტო ქალაქ მცხეთაში განისვენებს. პარასკევს, 14 ოქტომბერს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის წევრ მღვდელმთავართა თანამსახურებით, სადღესასწაულო ლიტურგია აღასრულა სვეტი ცხოვლის, უფლის 12 მოციქულის სახელობის საპატრიარქო ტაძარში. წირვას ესწრებოდა საქართველოს პრეზიდენტის მეუღლე სანდრა ელისაბედ რულოვსი. სახურების დასასრულს საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს. უწმინდესმა და უნეტარესმა მთავარეპისკოპოსის ხარისხში აღამაღლა მესტიისა და ზემოსვანეთის ეპისკოპოსი ილარიონი, გურჯაანისა და ველისციხის ეპისკოპოსი ექვთიმე, საგარეჯოსა და ნინოწმინდის ეპისკოპოსი ლუკა. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. თქვენ და ძველ საქართველოს ულოცავ ამდიდებულ დღესასწაულს, სვეტი ცხოვლობას, ჩვენ საეკლესიო და ეროვნულ დიდ დღესასწაულს. ჩვენ მადლობთ უფალს, რომ უფალმა მოხსა ეს დიდი მადლი, ამდენი წყალობა, რომელსაც ვერ იტევს ქართველი ადამიანის სული და გული. და ეს მადლი ეფინება არამარტო საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოს. ადამიანი არის სუსტი არსების ქნილება ღვთისა. ადამიანი ეძებს სასწაულებს. აი, ხშირი შემთხვევა, როცა ადამიანს, ამა თუ იმ ადამიანს უთქვამს, რომ აი სასწაული რომ ნახო, მერე დაიჯერებო. იუდა ისკარიოტელი ყოველდღე ხედავდა სასწაულებს და არა მარტო სასწაულებს ხედავდა, არამედ თვითონ აკეთებდა ღვთისაგან მოძებული მადლი და ძალით. როცა უფალმა გააგზავნა მოციქულები, უძლურნი განკურნეთო, უდარნი აღადგინეთო, მათ შორის იყო იუდა ისკარიოტელი. და ის ქმნიდა ამ ღვთისძალით ამ სასწაულებს, მაგრამ ამან არ უშველა. ჩვენ რომ გადავხედოთ ჩვენს ისტორიას, ჩვენს წარსულს და დღევანდელ დღეს, ჩვენ დავინახავთ, რომ მთელი ცხოვრება საქართველოში, მთელი ისტორია სასწაულებრივია. და აი ამიტომ უფალი, ვისაც ბევრს აძლევს, ბევრი მოეკითხება. და აი თუნდაც აიღოთ ილია წინასწარმეტყველის ხალენის ჩამოტანა საქართველოში 600 წლით ადრე, ქრისტეს შობამდე, ღვთის განგებით ხალენი წმინდა ილიასი იყო ჩამოტანილი და დაკრძალულია ამ წმინდა ადგილზე. კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი,
ასევე ჩვენთან არის. საქართველო წილხედრი ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა, ეს კიდევ ახალი სასწაული. მირიანის მოქცევა და მრავალი სხვა. ეს ყველაფერი მეტყველებს იმის შესახებ, რომ ღმერთმა აირჩია საქართველო, როგორც მამული თვისი, როგორც და მოულინა მას წყალობა თვისი, წყალობა ღვთისა, თანამავალ მეყავ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. ამბობს დავიწიდა სამეტყველი, მართლაც წყალობა ღვთისა თანამავალია საქართველოსი. ამიტომ საქართველოს, ქართველ ხალხს არ უნდა შეეშინდეს ბოროტისული განსაკუთრებით ებრძვის სიწმინდეს, სიმართლეს და ჩვენ უნდა გაუმკლავდეთ არა იარაღით და არა მახვილით, არამედ ჩვენი სულიერი ცხოვრებით, ჩვენი ლოცვით და მარხვით. ქართველი ადამიანი ღვთის მიერ ნაკურთხია. ყოველი ადამიანი ქვეყნისა, მსოფლიოსი ღვთის მიერ ნაკურთხია. და აი ამიტომ მან უნდა შესწირას მადლობა უფალს. მე მახსენდება ერთი ადამიანი, რომელიც იყო ომის, მეორე მსოფლიო ომის დროს წინა ხაზზე და მრავალჯერ ღმერთმა გადაარჩინა იგი. და როცა მე ველაპარაკებოდი მას, ეხლა მაინც მორწმუნე ხომ ხართ მეთქი? მან მიპასუხა: არაო. ესე იგი, ის წყალობა, ის ღვთის მფარველობა დავიწყდა იმას და ყველაფერი მიიჩნია, როგორც შემთხვევითი მოვლენა. აი ამიტომ ადამიანი უნდა იყოს მადლობელი ღვთისა. ყველაფერი ღვთის ნება არის. თქვენ გახსოვთ დავიწირდა სამეტყველის ცხოვრება, რომელიც იყო წყემსი თავისი მამის ცხვრისა, ცხვართა, და ღმერთმა აი ეს წყემსი აირჩია მეფედ ისრაელისა. როგორი სასწაულები ნახა დავითმა და მის გარშემო ხალხმა. როცა გამთლიანა დავითმა მთელი ისრაელი და ზეიმით შედიოდა იერუსალიმში, მთელი ხალხი ადიდებდა დავითს, მან შეაჩერა ეს ზეიმი, დაუძახა მხედართმთავრებს და უთხრა მათ: გადაეცით ხალხს უფალი მეფობს. ესე იგი, მე კი არ მეფობ, უფალი მეფობსო. და აი დღეს, როცა ჩვენ ვხედავთ ან წინსვლას,
ან უკან დახევას. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენში უფალი მეფობს. უფალი განაგებს საქართველოს და მთელ მსოფლიოს. და უფლის წყალობა მუდამ ჩვენთანაა. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს და მადლი ღვთისა წყალობა და მადლი დიდისა სვეტისა ცხოველისა და კვართისა უფლისა იყოს თქვენთან და საქართველოსთან. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. დაგლოცოთ უფალმა მამაზე ციერო. დღეს განსაკუთრებული დღეა და მე მინდა ჩვენი მღვდელმსახურები დავაჯილდოვოთ. მისი ყოვლად უსამღვდელო ესობა ილარიონი, ეპისკოპოსი მესტიისა და ზემო სვანეთის, ერთგული მოღვაწეობისათვის აღყვანილია მთავარეპისკოპოსის ხარისხში. აქსიოს. Axios. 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 Მისი ყოვლად უსამღვდელო ესობა ეპისკოპოსი გურჯაანისა და ბელისციხისა ექვთიმე აღყვანილია მთავარეპისკოპოსის ხარისხში. აქსიოს. აქსიოს. Axios. Მისი ყოვლად უსამღვდელო ესობა ლუკა ეპისკოპოსი საგარეჯოსი და ნინოწმინდისა აღყვანილია მთავარეპისკოპოსის ხარისხში. აქსიოს. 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 ერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ თქვენ და მთელი საქართველო. ამინ. ამინ.